სა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. რა დიდებული სიტყვებია თუ გიფიქრიათ, ჩვენთან არის ღმერთი. სამი განსაკუთრებული ადგილი არსებობს ცისქვეშეთში, სადაც ეს სიტყვები ადამიანმა ომახიანად უნდა წარმოსთქვას და გაიაზროს, რას ნიშნავს სიტყვები ჩვენთან არის ღმერთი. ეს სიტყვები ეს ეკუთვნის ესაია წინასწარმეტყველს და თქვა მაშინ, დაწერა მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ ქვეყნიერებაზე არ იყო მოსული იესო ქრისტე, განკაცებული ღმერთი, წმინდა სამების მეორე ჰიპოსტასი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ეს სიტყვები გაიმეორა მათე მახარებელმა, როდესაც აღწერა მაცხოვრის შობა. ეწოდოს მას სახელი ემანუელ, რომელიც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან არის ღმერთი. როგორ უნდა იგრძნოს ადამიანმა, რომ ღმერთი არის მასთან? ბევრი ეხლა იტყვით, რა თქმა უნდა, რომ ვეზიარები, როცა ვლოცულობ, როცა სიკეთეს ვაკეთებ, როდესაც სახარებას ვკითხულობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე მკვეთრად ადამიანი ღმერთის არსებობას გრძნობს მაშინ, როდესაც ის თავის თავში ხედავს ბევრ ცოდვებს, რასაც ადრე ვერ ხედავდა, მაგრამ მოვიდა ეკლესიაში, წაიკითხა სახარება, მოისმინა ქადაგება და დაფიქრდა, მოძღვარმა რო თქვა ქადაგების წინ ჩვენთან არის ღმერთი, როგორ გავიგო და ესე უნდა გაიგო, ჩემო კარგო, რომ დაფიქრდი კარგად, რა ცოდვები გაქვს, რომელსაც შენ უკვე წლებია ატარებ, მაგრამ ვერ ხედავდი, მაგრამ წირვა ლოცვის შემდეგ უკვე გაიგე თურმე როგორი ცოდვილი ყოფილხარ. პირველი ადგილი, სადაც ადამიანი განსაკუთრებით უნდა გრძნობდეს ღმერთის არსებობას, ეს გახლავთ ტაძარი, სადაც ჩვენ აღვასრულებთ ღვთისმსახურებას და ვეზიარებით მაცხოვრის სისხლს და ხორცს, უხსნელ სისხლს და ხორცს. ეს პირველ რიგში. მეორე ადგილი, სადაც ჩვენ ღმერთის არსებობა უნდა შევიგრძნოთ, ეს არის ჩვენი ოჯახები, ჩვენი სახლები, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენს ცოლ-შვილთან ერთად. ადამიანი, რომელიც თავის ოჯახში აცხოვრებს ღმერთს, ის სახლში არ ყვირის, არ ბილსიტყვაობს, თავის მეუღლეს არ აკნინებს და თავის შვილებს არ ურტყავს ხელს და ცუდად არ იქცევა. კარგად დაუკვიდე, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ მარტო ტაძარში ვიქცევით კარგად. ეგეც კიდე საეჭვოა, ვიქცევით თუ არა ტაძარში კარგად. ძალიან ბევრმა ადამიანმა ეკლესიაში გაატარა მთელი თავისი ცხოვრება და ეხლა კიდე ვერ იგებს ტაძარში რატო უნდა მოვიდეს. ტაძარში რომ მოდიხარ და ზიარებას არ იღებ და ქადაგებას არ უსმენ, ჯობია სახლში დარჩე, ნაკლებ ცოდვებს ჩაიდენ, ჩემო კარგო. თუ შენ გესმის სიტყვები, რომ ჩვენთან არის ღმერთი და პასუხობ არს და იყოს, მოგიბრუნდება ქრისტე და გეტყვის, რომ თუ გწამს შვილო, რომ მე შენთან ავარ, რატომ არ მიიღე სისხლი და ხორცი? შენ ეტყვი მაშინვე ფარისეველივით, უფალო უღირსი ვარ, არა მე გუშინ ვერ მოვემზადე. როგორ წერია, ჩემო კარგებო, მიიღე და სჭამეთ, ესეა ხორცი ჩემი, თქვენთვის განტეხილი მისატევებელად ცოდვათა. იმიტომ კი არა ღირსი ხარ, მომზადებული ხარ და არა, მისატევებლად ცოდვათა. სუფთამისაგან ყოველთა ესეა სისხლი ჩემი ახლისა აღთქმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული მისატევებლად ცოდვათა. თუ ვერ მოდიხარ, მე უნდა მოვიდე შენთან სახლში და უნდა გაზიარო. ადრე სოფლებში დიაკონი დარჩენილ ბარძიმს მიაბრძანებდა სოფლებში და სოფელში ყველა უნდა ზიარებულიყო, ვინც ტაძარში მივიდა და ვინც ვერ მივიდა. ვინც მივიდა და არ ეზიარებოდა, ის ამბობდა ხმამაღლა, ჩემო დებო და ჩემო ძმებო, მოძღვარო, დღეს ვერ ვეზიარები, იმიტომ და ამიტომ, მიზეზი უნდა დაესახელებინა და არა ცრუ რაღაც ისი, ვაიმე ჯერ ვერა ვარ მომზადებული და ასე შემდეგ. ვერც ვერასდროს ვერ მოემზადები, რატო იცი? მარტო ტაძარში ხარ, თვალთმაქცი ქრისტიანი და შენს ოჯახში ღმერთი არ მიგიყვანია. არც სახლი გაქვს ნაკურთხი და თუ ნაკურთხი გაქვს, არ ლოცულობ. იქ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ შენ ღმერთი არ შემოუშვა სახლში. ან შემოშებული ღმერთი ისევ უკან გაბრუნდა, იმიტომ რომ მისი ადგილი არ არის შენთან. კარგად დაუკვირდით თანამედროვე ქრისტიანების ცხოვრებაში, როგორი კულტი გაჩნდა სხეულის მოვლის. აი შედით ინტერნეტში და მაშინვე ნახავთ, ხო, როგორ გვარიგებენ ინსტრუქტორები, აი ასე ჭამე, ასე დალიე, ჯერ წყალი დალიე, მერე საჭმელი, მერე გავა ნახევარი საათი, მერე წყალი დალიე და როგორ ვემორჩილებით ამ ყველაფერს, არა? რა საბრალოები ვართ. როგორ ვიცავთ ყველაფერს, მერე ყოველ დილით სასწორზე შევდგებით და გახარებულები, ვაიმე რა კარგია, 700 გრამი დავიკელ. ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, საჭიროა, ფორმაში უნდა იყოს ქრისტიანი, მაგრამ მორწმუნემაც და ურწმუნომაც ხომ იცის, რომ ეს კარავი დროებითია, როგორც გინდა გაუფრთხილდე, მაინც დასასრული აქვს ამას, ხო? მაინც მოკვდება ჩვენი სხეული გარკვეული წლების მერე. და იცით, სხეულის ბედს ვინ განკარგავს? შენი სული. თუ საყოველთაო აღდგომის ჟამს სული არ დადგება მარჯვენით მამისა, ანუ არ ცხონდება, შენი ნავარჯიშევი სხეული სამუდამოდ დაიტანჯება მარადიული ტანჯვით გეენაში. და მერე გინდა მსუქანე იყავ, გინდა გამხდარი, გინდა მაღალი და გინდა დაბალი, რა მნიშვნელობა? ამიტომ, ჩემო ძვირფასებო, გახსოვდეთ, რომ ტაძრის შემდეგ, ჩვენი სახლების შემდეგ, ჩვენი სხეული არის სულიწმინდის ტაძარი და უნდა ქალბატონს უნდა ემსახუროს მხევალი და არა ქალბატონი მხევალს. ადამიანი, რომელიც ეკლესიურად ცხოვრობს, ის მისი სული არის ქალბატონი და მისი სხეული არის მხევალი, რომელიც ემსახურება ქალბატონს. მაგრამ თუ ადამიანი არ ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრებით, დასაბრალოა, წარმოიდგინეთ, მოსამსახურე ხდება ქალბატონი და ქალბატონი ხდება მოსამსახურე და ის, ვინც პატივში და დიდებაში უნდა იყოს, არის დამცირებულ საშინელ მდგომარეობაში. აი ამიტომ, ჩემო კარგებო, როდესაც ჩვენ ვინმეს ვესაუბრებით, უხსნით, ღმერთი არსებობს, იცი რომ აი ნახე, ღმერთი არსებობს, ჩვენ უხერხულ მდგომარეობაში ვიყენებთ ჩვენ თავს. ღმერთი კი არ არსებობს. დიახ, ხო არ მოგეჩვენათ, მართლა ასე ვთქვი. ღმერთი კი არ არსებობს, შენ არსებობ ღმერთში. სამყარო არსებობს ღმერთში. თუ არა ის არსი, შენ არსებობა არ გექნებოდა არასოდეს და ამ ქვეყანაზე ვერ მოევლინებოდი. ჭიანჭველები ერთმანეთში რო პჭობენ, ეხლა ადამიანი არსებობს თუ არ არსებობს. ასეთი მდგომარეობაა, როცა თქვენ ვინმეს უმტკიცებთ ღმერთის არსებობას. არავითარი მტკიცებულება არ ჭირდება იმ არსს, რომლისგანაც ყველაფერი შეიქმნა, ხილული და უხილავი, ცა და მიწა, ადამიანი და პირუტყვი, თევზი და ფრინველი, მდინარეები, ოკეანეები, ხმელეთი, ვარსკვლავები, გალაქტიკა, ზე და მთვარე. და ჩვენ დგევარ და ვიღაცას უმტკიცებთ, ღმერთი არსებობს, იცი შენ? და ის ვიღაცა მერე ცოტა გაიპრანჭება და აქეთ რაღაც არგუმენტები მოაქვს, თუ ღმერთი არსებობს, რატოა უსამართლობა ქვეყანაზე და პატარა ბავშვები რატომ კვდებიან? ასეთი უაზრო შეკითხვების დასმა იციან. ასეთი საუბარი ჩვენ რომ აღარ მოგვიწიოს, ამიტომ ყოველთვის გახსოვდეთ ღმერთის ყოფობა ტაძარში და ტაძარში რო ფეხი შემოდგი, იცოდე რომ სასუფეველში ხარ შენ. სასუფეველში შემოდგი ფეხი, ანუ ედემში. რა იყო ედემი? მინდა რომ შეგახსენოთ. ედემი სხვა არაფერი არ არის თუ არა ადამიანის და ღმერთის ურთიერთობის ადგილი. ადამიანი ედემში არ არის შექმნილი, ადამიანი შექმნილია ედემს გარეთ და შემოყავს შემდეგ უკვე ედემში ადამიანი ღმერთს და სთხოვს, აძლევს კურთხევას, რომ კულტივირება, დამუშავება აღასრულოს სამოთხის და დაიცვას ის. და სთხოვს, რომ აი ეს 100 ხე დაახლოებით, 1000 ხე, 99% შეგიძლია მიირთვა, მაგრამ ერთი ხე, რომელიც არის შემეცნების ხე, ჯერჯერობით არ ჭამო შენ. არ გეკუთვნის, არ შეიძლება, პატარა ხარ, უნდა გაიზარდო და შემდეგ შეგიძლია რომ მიიღო. მაგრამ არა, ადამიანს რასაც უკრძალავენ, იმას მიიღებს, შესწოდავს და ღმერთი ეძახის ადამ, სადა ხარ? მინდა კარგად დაუკვირდეთ რა არის ედემი. და ის არსება, რომელმაც იცის, რომ ღმერთი ყველგან არის, იქ ემალება ედემის ბაღში, ბუჩქებს უკან ემალება ღმერთს და თავს იმართლებს, რომ მე იმიტომ შევცდი, რომ შენ რომ მეუღლე მომეცი, აი ამ ქალბატონის ბრალია ყველაფერი. ის სადაც სიხარული და ჰარმონია უნდა იყოს, ტანჯვის ადგილად გადაიქცა ადამიანისთვის და აი ამიტომაც დაატოვებინა ღმერთმა ადამიანს სამოთხე, მაგრამ ედემი გადმოვიდა ჩვენს გულში. ჩვენი გული დასამუშავებელია და გაფრთხილება ჭირდება ჩვენ გულს. ჩვენი გული ყოველ დღე უნდა ვამუშაოთ და გავასუფთავოთ სარეველებისაგან და ჩვენს გულში ყოველ დღე უნდა ვესაუბრებოდეთ ღმერთს და ყოველ დღე უნდა ვიღებდეთ ღვთისგან კურთხევას, წყალობას, სიკეთეს და ჩვენი გონება უნდა შემოვიდეს ჩვენს გულში და ჩვენი გული უნდა გახდეს გონიერი გული. და თუ ადამიანს ექნება გონიერი გული, ის იქნება პირდაპირ გეტყვით ბედნიერი ადამიანი. დღეს 8 მილიარდი მოსახლეობიდან ძალიან ცოტა ადამიანი მიიჩნევს თავის თავს ბედნიერად. ხო ასეა? ეკითხები, ხედავ რომ ყველაფერი აქვს, რაც ადამიანს უნდა ქონდეს, ყველაფერი აქვს, მაგრამ ბედნიერი არ არის. რატომ არ არის ბედნიერი? იმიტომ რომ ღმერთი არ ცხოვრობს მის გულში. მის გულში ედემი არ არის. მის გულში ადგილი ცარიელი არ არჩება და ხდება მისი გული ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი რა არის? ჯოჯო უსახური არსება, უსახური არსებების სამყოფელი. ჯავახეთი, კახეთი, ანუ კახელების სამყოფელი, ჯავახების სამყოფელი, ხო? მაგრამ ჯოჯოხეთი ნიშნავს, რომ შენს გულში ჯოჯოები ცოდვების და ვნებების სახით არიან. ასე რომ აღარ იყოს, შემოკარგებო, მინდა ხუთი ასეთი ფაქტორი დაგისახელოთ ბედნიერების, რომ ერთხელ და სამუდამოდ თავი ვიგზნოთ ჩვენ ბედნიერებად. პირველი, ეს გახლავთ მადლიერება. ეხლა ზოგი იტყვის, მადლიერი ვარ, აბა რა? არა ხარ მადლიერი. აბა გაიხსენე შენი წარსული, რამდენი შაუბნელი მომენტები იყო, რამდენჯერ გატკინეს გული, რამდენჯერ შენ ატკინე, რამდენი ადამიანი გააბრაზე ან გაგაბრაზა და კიდევ მათ ხსოვნაში ხარ და ცუდად ახსენებ მათ. მადლიერი ჩვენ წარსულის არა ვართ. კი, შეიძლება სიტყვებით ვარ, მაგრამ მაინც გვახსოვს 2 წლის, 5 წლის წინ, 7 წლის წინ, როგორ გვატკინეს გული, როგორ აგვამასხარავეს, როგორ დაგვამცირეს. ამისთვის ჩვენ მადლიერები არა ვართ. ამიტომ ვიყოთ მადლიერები, რომ არა ის წარსული დღეს ჩვენ ეკლესიაში არ ვიქნებოდით. გაუსასტიკა ფარაონს გული ღმერთმა და მერე გამოუშვა იქიდან ებრაელები. თავიდან არ უშვებდა, მოგეხსენებათ, და 10 განსაცდელი დაუშვა ებრაელებზე და ეგვიპტელებზე და მერეღა იკადრა გამოშვება. ეს დაიმახსოვრეს, ეს უცბად არ ხდება ჯოჯოხეთიდან გამოსვლა, ესე მარტივი არ არის. შემდეგი, ესე იგი, მადლიერება წარსულზე, მადლიერება აწმყოზე და მადლიერება მომავალზე. რუსებს აქვს ესეთი ძალიან საინტერესო სიტყვა. ჩვენც ვიცით ხოლმე ხშირად, როგორ ახარ, ნიჩევო. გაიგე ეხლა, ხო? რა მაგარი სიტყვაა რა? არც კარგად და არც ცუდად, იმტვრიე თავი ეხლა როგორ ავარ. ძალიან კარგი სიტყვაა, პირდაპირ გეტყვით. როგორ ახარ? ძალიან კარგად ავარ, ყველა კარგად ამყავს. არ გინდა მაგას ნუ იტყვი რა, შურში ნუ ჩააგდებ ადამიანს. ყველაფერს ნუ მოუყვები, შენ დაგეგმილი შენს ოჯახში რა ხდება, არ არის საჭირო. ყველას მოუყვე, რომ ყველაფერი კარგად არის. თქვი, მადლობა ღმერთს. არც ნიჩეო, არც ვაიმე ამოიხვნეშო და არც მოუყვე. ეხლა როგორ კარგად ახარ რა, არ არის საჭირო. არ არის საჭირო, თქვი, მადლობა ღმერთს. მადლიერი ვარ, როგორც ვარ. იმაზე კარგად ვარ, ვიდრე მეკუთვნის. ეს არის ყველაზე სწორი პასუხი. და მესამე, არ მეშინია მომავლის. სულ არ მაინტერესებს, ვის აირჩევს ჩვენი ქვეყანა, რომელი კოალიცია, რომელი პარტია მოვა და რომელი ლიდერი იქნება საქართველოში. რატო? ღმერთი მყავს მე და ღმერთის იმედი მაქვს, ღმერთის რწმენა მაქვს და ღმერთის სიყვარული მაქვს. და მჯერა, რომ ღმერთი არ გაწირავს ჩემ ქვეყანას და ეროვნულ ხელისუფლებას გვაღირსებს, როცა იქნება. მე მჯერა ამის. ჩვენს ქვეყანას ზვიად გამსახურდია შემდეგ, ეროვნული ხელისუფლება არ ღირსებია. და იმედი მაქვს, რომ თუ ჩვენ დავიმსახურებთ, აუცილებლად გვეყოლება ეროვნული ხელისუფლება ჩვენი შვილების და ჩვენი შვილიშვილების სახით. ამ ეტაპზე მე ასეთებს ვერ ვხედავ. ეს არის ჩემი მოკლე, ასე ვთქვათ, მწამსი პოლიტიკის, ასე ვთქვათ, დარგში. ეხლა მეორე ვექტორი ბედნიერების რა არის? ხსოვნა იმისა, რომ ღმერთი არსებობს. ძალიან ბევრ ადამიანს ავიწყდება, რომ ღმერთი არსებობს. არის შეშინებული, არის უიმედო და ასე შემდეგ. ყოველთვის გიხარია, დამწუხრებული ხარ, ამ მდგომარეობაშიც გინდა იყო, გაგაბრაზეს სახლში, გაგაბრაზეს სამსახურში, გაგანთავისუფლეს სამსახურიდან, მოკლედ რაც გინდა მოხდეს, გამოჩნდა ლეგაღრუბლები შენ თავზე, ხო? თქვი, რომ ღმერთს ხო უყვარ ვარ. ღმერთი არის ჩემთან. ღმერთი არ მიმატოვებს არასოდეს. თუ ადამიანს ღმერთის ხსოვნა ექნება, დაიმახსოვრეთ, რომ ის ყოველთვის თავს იგზნობს ბედნიერად. გულმოწყალება. მოწყალება კი არა, შეიძლება მოწყალება იყოს მიგდებული ლარიანი, ან ხუთლარიანი მიაგდო ვიღაცას, თან მერე სელფი გადაიღო, როგორი გულმოწყალე ხარ, არა. მთელი გული და სულით დაეხმარები ბებიას, როგორც საკუთარ ბებიას, ქალბატონს, როგორც საკუთარ დედას და დას და ჭაბუკს, როგორც საკუთარ შვილს. გულმოწყალებას გააკეთებ და არა მოწყალებას. მოწყალება შეიძლება ფარისეულური იყოს, მაგრამ როცა შენ მოწყალე ხარ, გულმოწყალე ხარ, შეგიწყალებენ შენ. უყურეთ, ვინც არ არის მოწყალე და გულმოწყალე, მისთვის საბოლოო სამსჯავრო იქნება ძალიან უწყალო. და ბედნიერი როგორ იქნები თუ საშინელი სამსჯავრო იქნება შენთვის უწყალო. ამიტომ სანამ სხეულში ხარ, სანამ კიდევ გაძლევს ღმერთის საშუალებას არსებობის, იყავი გულმოწყალე. მესამე, ეს გახლავთ ზრუნვა სხეულზე და სულზე. ზოგი მარტო სულზე ფიქრობს, არასწორია, ანგელოზი ხო არა ხარ. ზოგი მარტო სხეულზე ფიქრობს, პირუტყვი ხო არა ხარ. ადამიანი არის სხეული და სული. არავინ არ მითხას, მოუწესრიგებელი ადამიანი სულიერი ადამიანიაო. ვერ დავიჯერებ რა. ვერ დავიჯერებ, რომ ბინძური ადამიანი არის სულიერი ადამიანი. ვერ დავიჯერებ. მოუწესრიგებელი ადამიანი არ არის სულიერი ადამიანი. თუ შენ სულიერი ადამიანი ხარ, შენ გრძნობ რა პრობლემები გაქვს სულში და რა პრობლემები გაქვს სხეულში. ეგრევე ეტყობა ადამიანს, რო შეხედავ, ყველაფერზე ეტყობა, გინდა ჩაცმულობაზე, ძვირფასეულობაზე არ არის საუბარი. როგორ აცვია, როგორ დადის, როგორ იღიმება და როგორ იქცევა. ძალიან მარტივია, ამას არ ჭირდება შიგნით რა არის, კოკასა შიგან რაც არის, იგივე წარმოდინდების, ხო? ვინ დამაჯერებს ეხლა მე, რომ ადამიანი არის მოწესრიგებული, ლოცულობს, აღსარებას ამბობს, ეზიარება და ამ დროს არ ფიქრობს, როგორ გამოიყურება. ერთხელ პატრიარქი ისე შეწუხდა სიონში, სიცხეში, გამოაცხადა, რომ წირვაზე რომ მოდიხართო, ტანი დაიბანეთო. გესმით? როგორ შეიძლება ზიარებაზე მიდიოდე და მოუწესრიგებელი მიხვიდე? ეგეთი რამე არ არსებობს, ჩემო კარგებო. ადამიანი, რომელიც სულიერად და ფიზიკურად მოწესრიგებულია, ის ბედნიერი ადამიანია. და მეხუთე, აღარ გადაგღლით, ეს არის ერთხელ და სამუდამოდ აპატიე რა. აპატიე და დაამთავრე ამეთ ყველაფერი, გახსოვდეს, ხსოვნა არ დაიკარგება, გახსოვდეს, რატო გაწყენინეს, რატო აწყენინე, ეს გახსოვდეს, რომ მეორედ აღარ გაწყენინონ და აღარ აწყენინო, მაგრამ აპატიე, მიუტევე, თუ გინდა რომ დეპრესიაში არ იყო და თუ გინდა რომ ნერვებაშლილმა არიარო, იმ ადამიანს რო დაინახავ ქუჩაში, ან სოციალურ ქსელში მის ფოტოს რო დაინახავ გაღიმებულს და არ გაბრაზდე და ცოფები არ აყარო, აპატიე და თქვი, დალოცე ღმერთო ეს ადამიანი. მადლობა, რომ ეს ადამიანი ჩემ ცხოვრებაში იყო ფარაონი. გაუსასტიკე შენ მას გული, ვიცი, რომ მე გონება გამხსნოდა და მიმხვდარიყავი, რომ ხიბლში ვიყავი და ყველას ნდობა რომ არ შეიძლება და მივხვდი, რომ საკუთარ თავსაც კი რომ არ უნდა ვენდო. ამიტომ მიღალატეს, ამიტომ მიმატოვეს, ამიტომ მაწყენინეს და ამის მერე პირდაფჩენილი აღარ ვიქნები, და ვერავინ ვეღარ მომატყუებს ვერაფერს, თუ მე ვაპატიებ სხვა ადამიანებს, მაგრამ მეხსომება, ხსოვნა ყველა ადამიანს, ჩემო ძვირფასებო, გამოყოლილი გვაქვს ადამიანის და ევას ხსოვნა, სამოთხისეული ხსოვნა, ნოსტოს ალგეოს, რომ ჩვენ როგორც გინდა კარგად ვიყოთ დედამიწაზე, მაინც ნოსტალგია გვაქვს. რისი ნოსტალგია გვაქვს? საბჭოთა კავშირის კი არა. ზოგს საბჭოთა კავშირის ნოსტალგია აქვს, კი ბატონო. ზოგს ევროპის, ზოგს ამერიკის, მაგრამ მე და თქვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს უნდა გქონდეს ნოსტალგია დაკარგული სამოთხის, დაკარგული ედემის, რომელიც ჩვენ გულში უნდა შევქმნათ. და თუ ჩვენ გულში ედემი არ არის და ამ გულს არ ვამუშავებთ და აქ ღმერთი არ ასეირნობს, ძველი ქართული სიტყვა სამოთხე მოთხვას ნიშნავს. ზმნა მოთხვა ნიშნავს სეირნობას. ადამიანი სეირნობდა და ესაუბრებოდა ღმერთს. და თუ ჩვენ გვინდა, რომ დედამიწაზე ეს წუთი სოფელი სიმშვიდეში, სიყვარულში და ბედნიერებაში გავატაროთ, ეს ხუთი ფაქტორი დაიმახსოვრეთ და ნამდვილად ბედნიერი ადამიანები იქნებით. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ღმერთი კი არა, ჩვენ ვარსებობთ ღმერთში. სამყარო არსებობს ღმერთში და ღმერთმა რომ ჩვენგან ზურგი იბრუნოს, ჩვენ არაფერი აღარ დავჩებით, ჩემო კარგებო, ან ჰაერი რო არ იყოს წარმოიდგინეთ, ან მზე რო არ ამოვიდეს, ან რომ არ გაწვიმდეს, წარმოიდგინეთ რა დღეში ჩავარდება ეს ხილული სამყარო. ამიტომ მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის, მადლობა თქვენ რომ მოხვედით და გავაგრძელოთ ღმერთთან ურთიერთობა ჩვენს გულში და შემოვიდეს ღმერთი და სუფევდეს აზდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა, დაზიარება სულისა წმინდისა იყავ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.